შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ეს სახლი არის მილიარდერის, ბატონი ომარის, გაიგე? იცოდე ყველა მადონა, რამეზე ხელი არ წაგიქცეს. გაიგე სოკო? ა? მილიარდერიაო, რო თქვით, იმის მერე აღარაფერი აღარ გამიდიო. შენ ხო თქვი რომ არ მივდივარ რჩებიო ხო? კი, ვრჩები, იმიტომ რომ ჩემი ნახევარი ჩემია. ხო დავშორდით, ხო დავშორდით. ხო იქნება საყვარელთან ერთად მინდა რომ ვიცხოვრო. ხო და ამოვიყვან რა პრობლემაა? ანუ რას მეუბნები ეხლა? რა? საყვარელი უნდა ამოიყვანო აქ და ჩემთან ერთად უნდა იცხოვრო? ხო რა იყო მე? ირემი, საქონელი, ერთად მოვძობთ ბალახს, ხო? ხო. საქონელში შენ მიხვდი, ხო? როგორ მინდა დილით სააბაზანოში რო შეიტანს თავის დამპალ ქონებს, ლიმონკა დამაგრებული დრონი შევაფრინო ეგრევე და ბუფ! დამცინდი გოგო, შენ რა სული მოვა, შენ ნორმალურად ვიყარ. სულთან ერთად რანაირად უნდა ვიყო? ხარი ვის რაღაცა ილტება ამ სახლში, სუფთა ჰაერი არ არის. ვახშენი ვინ არის გოგო ეს? რა გაყვირებს? ვა! ვინ არის გოგო ეს? ვაიმე თედო პაპა, როგორა ხარ თედო პაპაო? ავი შვილო, აბა, არ ჯოჯოხეთში არავინ მიღვართ სამოთხეში და ვარ ესე გაჭედილი. საბუთები არ გივარგაო და იქნება რაღაცა ვქნა, რომ ტოლვილის სტატუსით მაინც ჩავბარდი მიქელ გაბრიელსაც, თორე რა ვიცი ახლა. შეფეიხვას თავიანო ქალო, მონებს უფლებები არ აქვთ. არ დაგავიწყდეს, რომ მაქსიმუსიც მონა იყო გლადიატორში, გაიგე? და კი გამოღადრა მერე შენი იმპერატორი ბოლოს ხორიმ, გაიგე შენ რა? მადონა! მადონა სად მიტყობს? და მადონა დაბრუნე! 22 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ TV პირველზე. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.